აუ, გამარჯობა, უკაცრავად, ის რა არის? 20 თეთრი მაკლია ბულკზე და შეგიძლიათ რომ მომცეთ? რა? 20 თეთრი მაკლია ბულკზე. ბიჭი გაიანე რა. არა. მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნდებით მორიგი ვიდეოთი. დღეს ჩვენ ავალთ Big Sam-ში, ავიღებთ 50 ლარიან ვაუჩერებს და შემდეგ ამ 50 ლარიან ვაუჩერებს გადავცვლით თანხაში და ამ გადაცვლილი თანხით დავეხმარებით გაჭირვებულებს. გამარჯობა უკაცრავად. Big Sam-იდან ვარ. 50 ლარიან ვაუჩერები მაქვს და საქველმოქმედო ვიდეოს ვაკეთებთ. თუ გადამიცვლი ამას ნებისმიერ თანხაში, რავი, ნახევარ ფასში საორიენტაციოდ რო გითხრა. გაჭირვებულებს ვეხმარებით ამ თანხით. რავი, აი ძმაო, ეს შენ კი ბატონო, გაიხარე. ბიჭებო, გამარჯობა. საქველმოქმედო ვიდეოს ვაკეთებთ. თუ ექნებათ სურვილი, რომ ეს ვაუჩერები გამომართვათ და თქვენთვის ასრულად თანხაში გადამიცვალოთ, ანუ 50 ლარიანი ვაუჩერია და 25 ლარში რო გადამიცვალო მაგალითად რა. ანუ ორი ნახევარში მაინც. 50 ლარი, ხო? კი ბატონო, რავი, ორი შემიძლია 50 ბიჭო, 50 ვარ ქეშად რა, თუ გინდა კი ბატონო, და ეს 100 ლარის ვაუჩერები შენ? გამარჯობა. გამარჯობა. რაღაცა საინტერესო. საქველმოქმედო ვიდეოს ვაკეთებ და შემიძლია 25 ლარად მოგცეთ ეს ვაუჩერი. რამდე მოქმედებს ეს ვაუჩერი? ანუ რავი. კი ბატონო. აი ეს შენ 50 კი ბატონო. ეხლა რომ მივიდე ჩვენ მიბრძანდით, ეხლავე შეგიძლიათ. აი კი ბატონო. აი 50. მე გადმოვიცხავ. და მაქვს ვაუჩერები Big Sam-ის 50 ლარიანები, რომლის განაღდებაც შეგიძლიათ გალერეის ფილიალშიც, მოსაშვილზეც და ყაზბეგის ფილიალშიც. 50 ლარის ნახევარ ფასად. აა. გავიცი, გექნებათ სურვილი? ამ თანხით გვინდა რომ დავეხმაროთ გაჭირვებულებს. სამი ცალი რო ავიღო. კი ბატონო, რა ვიცი, შემიძლია სამი ცალი, აი ძმაო. 80 ლარს ჩაგირეს ხო? 80 ლარი ჩამირიცხა ამ ადამიანმა და რა ვიცი, უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ. Big Sam-ის ვაუჩერები მაქვს 50 ლარიანები და შეგიძლია განაღდება საბურთალოს ვაკის და გალერეა თბილისის ფილიალში. გაჭირვებულებს ვეხმარებით შემოსული თანხით. კი ბატონო. და თუ შეგიძლია ეს ვაუჩერი რომ მაგალითად ნახევარ ფასში რო იყიდო რა, 25 ლარად. კი არა, პრობლემა. ხო. 25-ზე მეტი იყოს, რავი, 30 ლარი. კი ბატონო. კარგ საქმეს აკეთებთ და რა ვიცი, ბევრი თქვენაირი ახალგაზრდა. კი გაიხარე ძმაო, უღრმესი მადლობა. გაიხარე ძმაო. ბიჭებო, გამარჯობა, შეიძლება ერთ წუთი? მოკლედ ესეთი სიტუაციაა, Big Sam-ის ვაუჩერები მაქვს 50 ლარიანი და საქველმოქმედო ვიდეოს ვაკეთებთ. თუ შეგიძლიათ ეს 50 ლარიანი ვაუჩერი ამის ნახევარ ფასში რო იყიდოთ, ნუ ვაუჩერის დაგრჩება თქვენ და თან ამ თანხას კარგ საქმესთვის გამოვიყენებთ. Big Sam-ის ნებისმიერ. კი, Big Sam-ის ნებისმიერ ფილიალში. რო გადმოგირიცხო ხო არა? არ არის პრობლემა. ქეშად მაქვს და. ერთი შენ ძმაო მაშინ. მადლობა დიდი ძმა. ისი მადლობა. არა, კაი კაცი ხარ, ძალიან მაგარ საქმეს აკეთებ და წარმატებებს გისურვებ რა. განმოვიცხე ამ ადამიანს და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ. კარგად. გაიხარე. და თუ შეგიძლია ეს 50 ლარიანი ვაუჩერი რო გადამიცვალო ამის ნახევარში. კარგ საქმეს მოხმარდება ეს თანხა. აუ, 40, კი ბატონო, ძმაო, ძალიან დიდი მადლობა. ჯერ გაიხარ და ხარ ძმაო, გიცნობ ძმაო, ერთ იმას ვეტყვი, რომ ამ ხალხს რომ გამოიწერონ შენი არხი, რადგან ძალიან ბევრს შრომობ ამ ყველაფერში შენ არის ადამიანები, რავი, მისაბაძი არის ამ ქვეყნად რა. კი ბატონო. წარმატებები ძმაო და რავი, შორიდან გვალეშიკობ სულ. 20 თეთრი მაკლია ბულკზე და შეგიძლიათ რომ დამიმატოთ? აა, მარტო კი, მარტო ესეთ. თუ კარგით, არა, საჭირო არ არის, არ არის. ანუ თუ მომცემით 20 თეთრი, მე უნდა მომეცე 20 ლარი, 100ჯერ მეტი. ეგეთ, აი ეს 20 ლარი თქვენ ოღონდ ეხლა ესეთი კითხვა მაქვს. რა გერჩენიათ 20 ლარი მოგცეთ თქვენ თუ გამოვარ მოგო და 40 მივცე სხვას? ანუ მე 20 ლარს გაძლევთ თქვენ და რა გირჩენიათ 40 მივცე სხვას თუ 20 მოგცეთ თქვენ? არა, 20 მე მომეცე. აი კი ბატონო. ამაში გააგრძელე პროსტა. კი, რა თქმა უნდა. მადლობა. 20 თეთრი მაკლია ბულკზე. ძალიან ბულკზე, საჭმელზე. ბულკზე? დიახ. შეგიძლიათ დაიმატოთ? არა, კარგით, არ მინდა. 20 ლარი უნდა მოგცეთ. და რა გირჩენიათ 20 მოგცეთ თქვენ თუ 40 მივცე სხვას? ანუ 20 მოგცეთ თქვენ თუ გავორმოგო და 40 მივცე სხვას? სხვა არავის ორი აღარ აი, ეგეთაც არის გვერდზე გაჭირვებული. შემიძლია თქვენ მოგცეთ 20 ლარი, ან 40 მივცე მას. მიეცი? არა, მე მინდა რომ თქვენ მოგცეთ, მაგრამ თქვენ რომელს გირჩენიათ? თქვენ თუ მას? მიეცი მაგას. აი, მის მივცე? კარგით, აი ეს თქვენ. აი, კაი შემაღმო. ანუ თუ ეგრე იტყოდით, მაგ შემთხვევაში კარგი. მე ხო გიტყვი მიეცი ხო და მე მაგიტომ მოგესწი. გაიხარე, კარგი, მადლობა. გამარჯობა. ანუ, მადლობა თქვენ. უკაცრავად 20 თეთრი მაკლია ბულკზე და შეგიძლიათ რომ დავიმატოთ? 20 თეთრი. კარგით, არა, არ მინდა, არა. თუ მომცემით 20 თეთრს, მე უნდა მოგცეთ ეხლა 20 ლარი 100 ჯერ მეტი. ეხლა ესეთ რამე მინდა გკითხოთ, თქვენ მოგცეთ 20 ლარი თუ სხვას მივცე 40 ლარი? რავი, როგორც გაგეხარჯება. მე მინდა რომ თქვენ მოგცეთ 20 ლარი. მადლობა, გერდ. აი. 20 თეთრი მაკლია ბულკზე ძალიან მშია და შეგიძლიათ რომ დავიმატოთ? გამარჯობა. უკაცრავად 20 თეთრი მაკლია ბულკზე და შეგიძლიათ რომ მომცეთ? კარგით, არა, არ მინდა 20 თეთრი. თუ მომცემდით, მე უნდა მომეცე 20 ლარი და 20 ლარი მინდა მოგცეთ. უბრალოდ ეხლა ესეთ რაღაც მინდა გკითხოთ, 20 ლარი მოგცეთ თქვენ თუ 40 ლარი მივცეთ სხვა გაჭირებულს? ანუ სხვა 20, კი ბატონო. მადლობა. კარგად. ახლა დაგვიღამდა და მოდი ხვალ გავაგრძელებთ გადაღებას. გამარჯობა. უკაცრავად ძალიან მშია და შეგიძლია ერთ ჩურჩხელა რომ მომცეთ? ფული არ მაქვს და შეგიძლიათ ერთ ჩურჩხელა მომცეთ? არ შეიძლება, არ არის ეს. არა. ვერაფერს ვერ მომცემ, ძალიან მშია. არა, მე როგორ შეიძლება ეს? კარგით, მადლობთ. გამარჯობა, უკაცრავად ის არის ძალიან მშია და შეგიძლიათ ორი თეთრი რომ მომცეთ? ბურგზე მაკლდება. კარგით, მადლობა, არ მინდა. არა, თუ მომცემით 20 თეთრს, მე უნდა მოგცეთ თქვენ 20 ლარი. ოღონდ ეხლა მაქვს ესეთი კითხვა. 20 ლარი გირჩევნია თქვენ მოგცეთ თუ 40 ლარი წავიდა და გვერდზე გაჭირვებული იზის მას მივცე? თქვენ რას მეტყვით? რავი, მე ორივე შემიძლია გავაკეთო, ან 20 თქვენ მოგცეთ, ან 40 მას. რავი, კარგი, თქვენ მოგცემთ 40 ლარს მაშინ. კარგით, არა. მადლობა თქვენ. კაცო, ის რა არის, ფული არ მაქვს და შეგიძლიათ ძალიან მშია ერთი ორი კარალიოკი რომ მომცეთ? რა? ფული არ მაქვს ძალიან მშია და შეგიძლიათ ერთი ორი კარალიოკი რომ მომცეთ? აი, აი. კარგით, არა, არ მინდა. თუ თქვენ მომცემდით, მე უნდა მოგცეთ ეხლა 20 ლარი თქვენ. რატო, აი? აი 20 ლარი უნდა მოგცეთ ეხლა თქვენ. რატო? იმიტომ რომ თქვენ ხომ აძლევდით მაგას. და აი ეს თქვენ. მადლობა, გაიშლე. კარგი. არა, არა, მადლობა ძალიან დიდი. მადლობა. არა არის. უკაცრავად ბაბუ იცით რა არის, ძალიან მშია და ფული არ მაქვს, შეგიძლიათ ერთ ჩურჩხელა რომ მომცეთ? ა? ძალიან მშია და ფული არ მაქვს და შეგიძლიათ ერთ ჩურჩხელა რომ მომცეთ? როგორ გვაქვს? აი უფასოდ რომ მომცეთ, ფული არა მაქვს და ძალიან მშია რა. კარგით, არა, ძალიან დიდი მადლობა, არ მინდა ჩურჩხელა. არა, არა, თუ მომცემდით მაგ შემთხვევაში თქვენ 20 ლარი უნდა არა, არ მშია, არა, ფულიც მაქვს მართლა. არა, არ მშია, ანუ ნახეთ რა ხდება მე მოვედი თქვენთან და კითხეთ თუ მომცემდით, რადგან მაძლევთ ეს 20 ლარი მინდა გავამართო თქვენ. რამდენი? არა, უბრალოდ გჩუქნით ამას თქვენ. რადგან თქვენ მაგას ჩუქნიდით? მე ჩურჩხელას არ ჩუქნი. არა, მართლა არ მინდა. არა, არა, მართლა არ მინდა. ძალიან დიდი მადლობა და ეს თქვენ. არა. არა, არა, არაფერი. უბრალოდ თქვენ ხო იმას არა, არა, ძალიან არა, მართლა ძალიან არა, არა, არ მინდა, ძალიან დიდი მადლობა. არა, არა. კარგით, ძალიან დიდი მადლობა. კარგად, მშვიდობიანი დღე, აბა. მადლობა. გამარჯობა, უკაცრავად, ის რა არის? 20 თეთრი მაკლია ბურგზე და შეგიძლიათ რომ მომცეთ? რა? 20 თეთრი მაკლია ბურგზე. მენი გაიანე რა? საშე ფული ხოდა. არა. გამარჯობა. უკაცრავად, ეს პიტნა არის? აუ, ისა, დედამ დამავალა ერთი პიტნა, ფული არ მაქვს და შეგიძლიათ ისე რომ მომცეთ? კარგით, არ მინდა არა. არა. მადლობა რომ არ მინდა პიტნა. აი ეს 20 ლარი მინდა გაჩუქოთ თქვენ. რადგან მაძლევდით? არა, არა, არ მინდა. აჰა, ეს თქვენ. მადლობა. არა. ეს ბანანი თქვენია? უკაცრავად, ის რა არის? ისა, ძალიან მშია და ფული არ მაქვს, შეგიძლიათ ერთი ბანანი რომ მომცეთ? რომელი გინდა შვილო? კარგით, არ მინდა, არა. არ მინდა, მადლობა. რას ქვია შვილო? თქვენ ხო უფასოდ მაძლევდით? ა? არა, არა, არ მინდა, არ მინდა, არა. თქვენ ხო უფასოდ მაძლევდით და ეს მინდა მე თქვენ გაჩუქოთ. ეგეთი ისა აქვთ რა. ხო, აჰა. ჩემო გევლედენი. მადლობა. ანუ მოვედი და ვთხოვე და. ვიცი, მივხვდი, მივხვდი. მადლობა, მადლობა. მოვიდა და მithოვე და რა ხდება? უკაცრავად ქართული გესმით? ის რა არის 20 თეთრი მაკლია ბურგზე და შეგიძლიათ რომ მომცეთ, ძალიან მშია. კარგით, არ მინდა, არა. თუ მომცემდით 20 თეთრს, არა, არა, მე მინდა რომ 20 ლარი გაჩუქოთ. ოღონდ ესეთი რამე მინდა გკითხოთ ეხლა, 20 ლარი გირჩევნიათ თქვენ თუ 40 ლარი მივცე სხვას? სხვა გაჭირვებულს ქვევით. თუ 20 თქვენ? გინდათ 20. არა, თქვენ რომელი გირჩევნიათ? თქვენ მომიცით მე 20 იმას. კარგით, აი ეს 40 თქვენ. მოგივლე. მადლობა. 20 თეთრი მაკლია ბურგზე და შეგიძლიათ 20 თეთრი მაკლია ბურგზე და შეგიძლიათ კი, შეგიძლიათ საჭმელზე მაკლდება. კარგით, არა, არ მჭირდება, არა, მადლობა პირიქით. თქვენ რადგან მაძლევთ, მე მინდა, არა, არ მინდა, არა აი ეს მინდა მოგცეთ თქვენ. 20 თეთრი რო დაიმატოთ ბურგზე შეგიძლიათ? კარგით, არა, არ მინდა. არა, არ მინდა 20 თეთრი, ანუ თქვენ თუ 20 თეთრს მომცემით, მე მინდოდა რომ 100 ჯერ მეტი მომეცა. ამას გაძლევთ თქვენ. რატომ? თქვენ ხომ აძლევდით 20 თეთრს? მე გაძლევთ 100 ჯერ მეტს. ვერ გავიგე. არაფერი, უბრალოდ თქვენია დაიტოვეთ. გაჩუქეთ. 20 თეთრი. არ მინდა, არა, არა. არა, მე ხო გთხოვეთ ეგ. ხო. თქვენ ხომ აძლევდით 20 თეთრს და რადგან თქვენ მომეცით, მე მოგეცით ეს. აუ. კარგით. გამარჯობა. ის რა არის 20 თეთრი მაკლია ბურგზე და შეგიძლიათ რომ დაიმატოთ? 20 თეთრი ბურგზე მაკლია. კარგი, არა, არ მინდა. აი თუ მომცემდი, ეს მინდოდა მომეცი. ოღონდ ეხლა ესეთი რაღაც მინდა გკითხოთ კიდე 20 20 ლარი მოგცე თქვენ თუ 40 ლარი მივცეთ აი ზევი ძის კიდე ერთს. 20 გირჩენიათ თქვენ თუ 40 მივცე მას? კი ბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. უკაცრავად, ის რა არის 20 თეთრი მაკლეა ბურთზე და შეგიძლიათ რომ დავიმატოთ? აა, კარგით, არა, არ მინდა, არ მინდა. არა, არ მინდა, არა. თუ მომცემდით ეხლა მე რაღაც უნდა გკითხოთ. რა გირჩევნიათ 40 ლარი მივცე სხვა გაჭირვებულს აი გვერდზე ზევი ძის თუ 20 მოგცეთ თქვენ? კარგით, აი, მადლობა ეს. კარგით, არა უშ არა. მარი არ მყავ, მარტო გავარ. კარგით, ესეც კარგით, ეს კარგით, მადლობა. გამარჯობა. უკაცრავად ის რა არის 20 თეთრი მაკლეა ბურთზე და შეგიძლიათ რომ კი. კარგით, არა, არ მინდა, არა. არ მინდა, არა. აი ეს მინდა მოგცეთ თქვენ. რადგან თქვენ მაძლევდით, უბრალოდ ეხლა ესეთ კითხვას უნდა გისვათ. 20 მოგცეთ თქვენ თუ 40 მივცეთ, იქით აი გაჭირვებული კიდე აქეთაც არის და რომელს თქვენ მოგცეთ 20 თუ სხვას მივცე 40? მე მომეცი 20. აა, კი ბატონო. აი, მადლობა. მადლობა. მრავალ გილოცავს. მადლობა, მეც გილოცავთ. გამარჯობა. აუ, ძალიან დიდი ბოდიშია, 20 თეთრი მაკლეა ბურთზე და შეგიძლიათ რომ დავიმატოთ? აა, კარგით, არა, არ მინდა. აი. და ეხლა ერთი რაღაცას უნდა გკითხოთ. 20 ლარი გირჩევნიათ თქვენ მოგცეთ თუ 40 ლარი მივცე სხვა გაჭირვებულს? თუ გინდა როგორ გინდა? კარგით, აი ეს 40 ლარი თქვენ ყავთ. არა, არ მინდა. არა, თქვენ თუ მომცემდით, მაგ შემთხვევაში გაძლევდით მე. აა მადლობ. არ არის. მადლობა ვინც ვიდეოს ბოლომდე უყურეთ, ასევე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხადო Big Sam-ს გვერდში დგომისთვის. დროებით მომავალ შეხვედრამდე გილოცავთ დღემდე 2026 წელს.